საღამოში დაფისა ეთერშია საინფორმაციო პროგრამა ფაქტი. იმ სიახლეების შესახებ, რომლებიც დღის მანძილზე გურიის რეგიონში განვითარდა, ჩვენს კორესპონდენტებთან ერთად ამჯერად თამთა დოლიძეგი ამბობთ. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულომ განსახილველ რვა საკითხთა შორის პირველად 2012 წლის ბიუჯეტში ცვლილებების შეტანას უყარა კენჭი. ნახეთ ნინო ვაშალომიძის სიუჟეტი. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულომ დღის წესრიგით გათვალისწინებული რვა საკითხი განიხილა. თავდაპირველად წარმომადგენლობითი ორგანოს წევრებმა 2012 წლის ბიუჯეტში ცვლილებებისა და დამატებების შეტანას ერთხმად უყარეს კენჭი. აღნიშნული ცვლილებით უკვე დამტკიცებულ ბიუჯეტს საქართველოს მთავრობის განკარგულებით 1,000,000,000 ლარი ინფრასტრუქტურული პროექტების განსახორციელებლად დაემატა. აღნიშნული თანხის 9,000,000-ზე მეტი კი დვაბზუ ცხემლისხედი ფამფალეთი ვაკიჭურის გზის ასფალტ ბეტონ კაპიტალურ შეკეთებას მოხმართება. საკრებულოს წევრმა ოპოზიციონერმა ლელა ნაცვალაძემ პრეტენზიები იმ კუთხით გამოთქვა, რომ მუნიციპალიტეტში ინფრასტრუქტურული სამუშაოების განხორციელება ძირითადად ერთი და იგივე ქუჩებისა და სოფლების მიმართულებით მიმდინარეობს. დარჩენილ 7 საკითხს სათამაშო მოსაკრებელ სახელმწიფო შესყიდვების გეგმაში და საკრებულოს მთელი კდებულებებში ცვლილებების შეტანას დეპუტატებმა ერთხმად უყარეს კენჭი. სხდომის დასასრულს ნაცვალაძემ რეგლამენტით გათვალისწინებული უფლება გამოიყენა და განცხადება საგადასახადო სამსახურის თანამშრომელთა მხრიდან მისივე განმარტებით მცირე მეწარმეების დაშინებასა და მოსალოდნელ დაჯარიმებაზე გააკეთა. მეწარმეების, რომლებიც ქართული ოცნების აქციაზე გამოჩნდნენ. საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი რამაზ ნიკოლაიშვილი ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის სოფლებში აცანასა და აკაჩი ადგილობრივ მოსახლეობას შეხვდა და მათ პრობლემებს გაეცნო. პირველი შეხვედრა სოფელ აკეთში გაიმართა. სიცხის მიუხედავად მინისტრთან შესახვედრად საკმაოდ ბევრი აკეთელი მოვიდა. საუბარი ძირითადად სოფელში არსებულ პრობლემებს შეეხებოდა. გაჟღერდა უწყლობის, ამერიკული პეპლისა და უმუშევრობის თემები. მოსახლეობის მხრიდან გახმიანდა აკეთის ფაბრიკის საკითხიც, რომელიც რამდენიმე თვის წინ გაიყიდა. პრობლემების სპექტრი არ შეცვლილა აცანაშიც, სადაც შეხვედრა ეკლესიის ეზოში გაიმართა. მინისტრი მოსახლეობას ყველა საკითხის გადახედვას და ახლო მომავალში მათი მნიშვნელოვანი ნაწილის გადაჭრას დაპირდა. ამ კუთხეში არის ძალიან ბევრი პრობლემა. ეს მე ისეც ვიცოდი. მე მინდა რომ ჩამოვიყალიბო კონკრეტული ხედვები ჩემ მეგობრებთან ერთად, ჩემთან ერთად მოძრაობენ რამდენიმე სამსახურის ხელმძღვანელი, რომელიც ჩემგან კონკრეტულ დავალებებს მიიღებენ. ძირითადში ეს გარკვეული საგზაო პრობლემებია, შესაბამისად არის ნაპირსამოგრის სამუშები და ყოფითი პრობლემები, რომელსაც თავისთავად შესაბამის სამინისტროს გადავცემ, რომ დაინტერესდნენ და მიიღონ შესაბამისი გადაწყვეტილებები. და თვლი რომ ესეც შეხოდება ძალიან მნიშვნელოვანია, მე მაქვს პირობა ძალიან ბევრი მინისტრის, რომელიც თემატურად გაერკვევენ საკითხებს, ეს არის სოფლის მეურნეობის მინისტრი, რომელიც აუცილებლად
გურის ძალიან ბევრ რეგიონში მოძრაობს და აი კონკრეტულ პრობლემებს ასე თული რომ რაღაც გაკვეულ დაზიანებები აი მიიღებს. ასევე ენერგეტიკის მინისტრი რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენს ძალიან ბევრი გაკეთა გაზის მიმართულებით და გამურცხებლების მიმართულებით და მნიშვნელოვანია რომ ამ ადამიანებმა უფრო კარგად გაიგონ სიტუაცია გურის და ამიტომ თვითონ აპირებენ ესე როგორც რამდენიმე წელს მათი მოადგილეები დადიან გურის მასშტაბი და კონკრეტულ ინფორმაციას ღებულობენ. ასე რომ ჩვენ გვესმის რომ არის პრობლემები და ჩვენ მზად ვართ რომ ჩვენმა გუნდმა შეძლებს და გვარად ეტაპობრივად ეს პრობლემა დაალაგოს, მეტყობა რომ მე ფიქრობ რომ უფრო მეტია გურიაში გასაკეთებელი და აუცილებლად გავაკეთებთ უფრო მეც. იმედებით ცოცხლობთ გენაცვალე როგორ არა და ჯერ არა საზღეუბნება და არ ნახოთ მომავალი და გვანახებს როგორ იქნება და როგორ წარიმართება სიტუაცია. ყველაფერი კარგი და მომახსოვრდა და კარგად. ანთანაც ეკლესია რა დავასახა. ეკლესია კარგი არის რომ გაკეთეთ ეს ყველაფერი. ტრადიციული რუბრიკის ფარგლებში, რომელსაც დაუსი შეკითხვა ხელისუფლებას გვია ჩვენი გადამღები ჯგუფი ლანჩხუთის მუნიციპალიტეტში სოფელ ჭყონაგორაში იმყოფებოდა. რა წუხებ დღეს ჭყონაგორელებს და რას ითხოვენ ისინი ხელისუფლებისგან, ამას ჩვენი რეპორტაჟიდან შეიტყობთ. ჭყონაგორა ლანჩხუთის ცენტრისკენ მიმავალ გზაზე მდებარეობს. ლამაზი და მჭიდროდ დასახლებული სოფელია. ჩაული ცხოვრებით, ბევრი მოსაგვარებელი, ბევრი მოგვარებული საკითხითაც. პირველი რაც სოფელში მოწესრიგებულია გზა და გამრიცხველიანება. შიდა გზებს თუ არ ჩავთვლით ცენტრალური ტრასა შესანიშნავ მდგომარეობაშია. ახალი მრიცხველებიც ყველა სახლის წინ არის დამონტაჟებული. გამრიცხველიანება არის, ძალიან ყოფილი ვართ გამრიცხველიანების ძალიან ყოფილი ვართ. მაგრამ არი თავდა ბოლომდე მოგვარებული. სოფელში ჩვენ სტუმრობას დაემთხვა ამერიკული პეპლის შემწამლელი ავტომანქანების მოძრაობა ჭყონაგორაში. შესაბამისი ტექნიკით მხოლოდ ეზოების წინა მხარე შეიწამლა, რაც მოსახლეობის თქმით პრობლემას უერწყვეც და მთავარი ეზოების შიგნით დამუშავება. კი, ახლა დაიწყენ აგერ, მაგრამ აგერ შეწამლენ, უკეთ არის ბევრი. შესაძლებელია გუშინ ჩემო მეუღლე ყველაზე მეტი პრობლემა მაგია ჩვენთან. ჯამს მოგლეთ, ვერ გააღებ კარს. შეღავენ სახში შედიან, ახლა სიცხე დაირვა, ჯერ კიდე არა იმდენი დაწრებული. არა, ასე ჩამეარებენ ქუჩაში, მოძამლავენ, დავლიან, ხო ვიღა იდგას მომბობენ. ეს კი არა. ყველა ეზოში ჩვარმე იწამლა. ახლა მე ვცხოვრობ ეგერომ სახურავიჩანა. კი. იქინი არა მოა ეგ ასე და არ მოგიწამლავს. როგორც ამ ზოლის ყველა სოფელს ჭყონაგორაშიც აწუხებდა უცხლობა. არის პრობლემა წყლის. საერთოდ არა. ზოგს მისითხავს, ზოგს იგენ არის წყლის პრობლემა არის. ახლა ჩვენ აკითხარი ოჯახებს ერთადად ჩვენთვის გამოყვანილი ჩვენი სპეციალურად გაკეთებული გვარ და ჩვენ თვითონ გამოყავთ წყლები საერთოდ და კერძო წყლები გვარ ამ თვითონ ჩამოყვანილი წყლებით ვართ ჩვენ და აი ამ გზის იქიდან ამხარეს საერთოდ წყლის ნასახი არ აქვს არა არის გაკეთებული არის სტრუქტურები მაგრამ შე წყალი საერთოდ არ მოედინება წყალი არ გვაქვს ჩოდაგო და არ ყოფს მისცემა ისო გარემო ძენა ოიჯო სამოძე ერთელში გამოყვანილი წყალია. მე თვითონ დაპროექტებადე მე ვარ მოშრე რომ უშოვ. ისიდან იყო მაგის იმუნერეად რაღაცა იმაში უყურებ და მე ჯოხს უკეებდი. მე ვარ 71 წლის ახლა. სულ გარემონტა იმის მერე ერხელ. ახეულია ტრუბები წყალი ხარ. ზოგი არ მიდის, ზოგი კი მიდის ზოგთან. თუ მოასრო. აი პრობლემებია. თანხების უქონლობის გამო პრობლემები შეექმნა ყანების დამუშავების მხრივაც. ყანას ვერ დავხენით, ვერ დავთესეთ, ძვირია ყველაფერი, ვინც დახნადა და თესასაც უკს ვერ უშობი და ქივარ და ასე განწარების დღეში. ჭყონაგორელებმა შემოგჩიული სამედიცინო მომსახურების ძვირეც და აღნიშნეს, რომ როგორც მედიკამენტები, ისე ექიმთან ვიზიტი მათთვის ფინანსურად მიუწვდომელია. დამთელობით ამის სამედიცინო პოლისი იყოს და კიდე იგი მკურნალობა რომ შეძლოს ხალხმა გაჭირებულმა რომ მივიდეს და საშუალება იყოს რომ ადამიანმა თავს მკურნალოს ხო რა ვიცი პირველი აგია და ჭყონაგორა შემდეგ ჩვენ სოფელ ჯაპანასკენ გადავინაცვლეთ რეპორტაჟ ჯაპანიდან შემდგომ საინფორმაციო გამოშვებაში შემოგთავაზებთ. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის ხდომათა დარბაზში მდინარე ბახვი ჰესე ჰესების, ბახვი ორისა და ბახვი ხუთის მშენებლობასთან დაკავშირებით გარემოს დაცვის საკითხების საზოგადოებრივი განხილვა მოეწყო.
ჰესები მშენებლობასთან დაკავშირებული საკითხები მოწვეულ საზოგადოებას შპს ჯორჯიან ჰაიდერ პაუერის გენერალურმა დირექტორმა შამილ ბირკაძემ გააცნო. ბირკაძემ ბახვი 2-ისა და ბახვი 5-ის წინასაპროექტო მოსამზადებელ სამუშაოთა მიმდინარეობასა და მშენებლობასთან დაკავშირებულ გარემოს დაცვის საკითხებზე გაამახვილა ყურადღება. ითქვა ისიც, რომ აღნიშნული ჰესების მშენებლობით მუნიციპალიტეტი დამატებით 30 მეგავატზე მეტ ელექტროენერგიას მიიღებს. მშენებლობის პროცესში ადგილობრივი მოსახლეობა დასაქმდება. ინფრასტრუქტურა კი განვითარდება. პროექტთან დაკავშირებით ნეგატიური შეხედულებები განხილვაში მონაწილე ადამიანებმა გარემოს დაცვის კუთხით გამოთქვეს. ყურადღება მიკროკლიმატის ცვლილებებზე, რელიეფის, მცენარეთა საფარისა და მდინარის კალაპოტის ცვლილებით გამოწვეულ თევზის რაოდენობისა და სახეობათა შესაძლო ცვლილებებზე გამახვილდა. ასევე საზოგადოება მეწყრული პროცესის ზემოქმედებით დაინტერესდა. სპეციალისტების მხრიდან განმარტებები იმ ღონისძიებებზე გაკეთდა, რომლებიც მშენებლობის პროცესშია დაგეგმილი, რათა გარემოზე ზემოქმედების უარყოფითი ფაქტორები მინიმუმამდე დავიდეს. ეს უნდა განვითარდეს იმ შესაძლებლობის ფარგლებში, რა შესაძლებლობას იძლევა ბუნება. ამაზეა ლაპარაკი, აქანე თუ არა, წინააღმდეგი არავინ არა აქამი. როცა გინდა დიდი რაოდენობით მიღება ერთობლივად და ამისათვის დიდი პროექტის მშენებლობა საჭირო, რომელმაც უნდა მოიცვას დიდი ფართობი, დიდი მასშტაბები, ეს რა თქმა უნდა მიუღებელია, იმიტომ რომ შესაძლებელია პატარა გესტებით მიიღო იგივე რაოდენობა და იყო არ შეიცვალოს ის, რაც ბუნება. პროექტი დამუშავებულია შესაბამისად, კანონმდებლობის შესაბამისად. პასუხობს ყველა მოთხოვნას, რაც დასმულია დღევანდელი მოქმედი კანონმდებლობით და ამ განხილვის შემდგომ ეს ახლა ემოციური განხილვა იყო. იმდენად ტექნიკური ასპექტი კი არ განიხილებოდა და ეკოლოგიური, უბრალოდ სოციოლოგიური საკითხებზე უფრო მეტი დრო დავკარგეთ ჩვენ. მაგრამ ეს ყველაფერი სასარგებლო, აუცილებელია, ხალხს უნდა განუმარტო, აუხსნა. შენ რო აკეთებ ამ ეს ელექტროენერგიას რო გამოიმუშავ, რას სიკეთეს ნახავს ადგილობრივი და რა ზიანს ნახავს. შემოქმედელი მიტროპოლიტი იოსები რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრთან რამაზ ნიკოლაიშვილთან ერთად წმინდა ნინოს სახელობის სასულიერო სკოლის მეოთხე კლასის გამოშვებას დაესწრო. წმინდა ნინოს სახელობის სასულიერო სკოლის აღსაზრდელებმა მეოთხე კლასის დასრულების აღსანიშნავად გამართულ ღონისძიებაზე შემოქმედელი მიტროპოლიტი მეუფე იოსები, სამღვდელოება და საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი რამაზ ნიკოლაიშვილი მიიწვიეს. მოსწავლეებმა სიმღერების შეასრულეს და სტუმრების განწყობის ამაღლებაზე სხვადასხვა ხუმრობებით იზრუნეს. მაყურებელს ფოტოკოლაჟი სახელწოდებით „ასე მოვედით დღემდე“ შესთავაზეს, სადაც წმენისა და ცოდნის ტაძრის სასულიერო სკოლის სურათები საქართველოს ეკლესიების გვერდით წარმოადგინეს და ჩატარებული კონკურსების და ვიქტორინების ამსახველი ფოტოების შემდეგ საქართველოს ყველა კუთხეს მოეფერნენ. მრავალჟამიერი შემდეგ ლამაზ გამონათქვამებში მათი სურვილი ჩააქსოვეს და რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრს სკოლის შენობის გაფართოება თხოვეს. 17 წელია რაც არსებობს გიმნაზია და დღეს ჩვენ აი ნახეთ, ვიხილეთ ბავშვები, უკვე მე-17-ე გამოსვლა იყო მათი, ძალიან ლამაზი იყო ყველაფერი და გვყავდა სტუმარი, რომელმაც აი ძალიან დიდი დახმარება და სიყვარული მისცა ჩვენ ბავშვებს, ბატონი რამაზ ნიკოლაიშვილი. ღმერთმა დალოცოს, ღმერთმა აკურთხოს. ბედნიერებაა იმაზე ფიქრი ნამდვილად, როცა იცი, რომ არსებობენ ასეთი ბავშვები, რომლებიც ასხივებენ იმედისა და მომავლის რწმენას. უფლის წყალობით მე მხვდა ეს ბედნიერება წილად, რომ შეხვედროდი ამ არაჩვეულებრივ ბავშვებს და გამეცნო ისინი თავიანთი ბიოგრაფიით. ამისთვის ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო სკოლას, მეუფე იოსებს და თითოეული ბავშვის მშობელს, რათა ნდობა გამომიცხადეს და მომცეს საშუალება მცირე წვლილი შემეტანა ამ ბავშვების მომავლის განსაზღვრაში. მე ძალიან მიხარია, რომ გადავედი მეხუთე კლასში, რა უფროს დღეს მე შევასრულებ იმღერე ლექსი და ვიცეკვე. დღეისათვის სულ ეს იყო, კეთილი სურვილებით გემშვიდობებით.